ციხიდან რამდენიმე თვის წინ გამოსული პატიმარი გიორგი სანაიას ძმის გადაცემაში იმისთვის მივიდა, რომ პირდაპირ ეთერში პირველად მოეყოლა როგორ დაავალეს პრემიერ ღარიბაშვილის სიმარმა, თამაზ თამაზაშვილმა და მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე კახა ბაკურაძემ ბანკიში მოქმედ ტერორისტ შოთა ჭიჭიაშვილს ჟურნალისტის მკვლელობა. Კოტე ციხისთავი თავადაც იყო ჭიჭიაშვილის დაჯგუფების ერთ-ერთი წევრი. Rato gada tu câte pești panul de sau ba. Mă mașina tu vizat, te soi zătul rău, gimal la tine nu, la nimic. Care suple bazda, sahar cu dam cu elit. Anu, ce vrei nebepsi am bun, dita ma. Ce vrei nebepsi, zvat ma. Urieta si cel is camet noiebers Constantine, cichi stau, cichi den gaikta. Da tau i panki si scheu ba si e para radgan esi cu adgili romasat mașin de li heli suple ba vera controlenda. Storet ik se uert da copili patimari șota cichi ashul izdaj gupebas. Cichi stau is tkmit, cichi ashul ma Gheorghi Sana e sakutari helit mokla. Tanashauliki, sakutar tauze Grigol Hurtsilavas, Gritskos Aagebines. Rato ai o tauze tauze? Gritsko? Nu putre si hodat mitule un, gerit uale si gace de sina staro, egit sakmeze spasul negam hariu. Mă vor certi, ci ce aș fi luat de budat. Mă pe programul, მოგესალმებით. Მე ლახო სანაია ვარ. Დღეს მძიმე ეთერი გვექნება. მოგესალმებით. ოკე, მინიმალურია რომ დასტარტეთ ამ ინტერვიუს. კონსტანტინე ციხისთავი ლახო სანაიას გადაცემაში ერთი საათის განმავლობაში ყვებოდა მისი ძმის მკვლელობის დეტალებს. Ის ამბობს რომ შოთა ჭიჭიაშვილმა სოფელ დუიში ერთ-ერთ სახლში უმასპინძლა თამაზ თამაზაშვილსა და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე კახა ბაკურაძეს. Სწორედ ამ შეხვედრაზე დაავალა თამაზაშვილმა ჭიჭიაშვილს ჟურნალისტის ლიკვიდაცია. Უბრალოდ უთხრა, შენი გასაკეთებელია. Amasie, ce are pareburi? Ce aș fi seriozul, dam gegma, uicușe. Gheorghi Sambabze, utra vin concret. Am azașul. Bakuradze? Bakuradze, ce ghiuz, ratkma und. Bakuradze, ce ubne bod. Ratkma und. Anu, tkve nam bobtrom. Ce aș fi s Bakuradze, da, tam azașul ma, misces. Გადაცემას გრიგოლ ხურცილავამ, იგივე გრიცკომ, რომელშიც კოტე ციხისთავმა ის მხოლოდ დანაშაული საკუთარ თავზე ამღებად დაასახელა, თავისუფლებაზე მყოფი დიდი ალბათობით უყურებდა. ჟურნალისტის განზრახ მკვლელობისთვის ხურცილავას 13 წელი ჰქონდა შეფარდებული, მაგრამ ამნისტია შეეხო და 2013 წელს ციხიდან გათავისუფლდა. გრიცკომ სავარაუდოდ ქვეყანა დატოვა. Mis nasul ჩაბათის ფორმულას ოჯახის წევრებმა უპასუხეს. Ოჯახი, რომელიც წლების განმავლობაში ხურცილავას დანაშაულში დარწმუნებული არ იყო, ახლა ამტკიცებს, რომ გიორგი სანაია სწორედ მან მოკლა. Tchuilat, eca, vinda, ġdebuda, eca, rogor, picrom, tchamedit, eli, tchuilat, mokla, da, arato, mokla, esi, arato, arperi, politicuri, sarčuli, gide, maga, sarat, nam, tchuilat. ციხისთავის ბრალდებების მთავარი ადრესატი შოთა ჭიჭიაშვილი კიევში სპეცოპერაციის დროს მოკლეს. ღარიბაშვილის სიმამრი, რომელმაც ციხისთავის მხილებით მას სანაიას მკვლელობა დაავალა, ყველაფერს უარყოფს. Თუმცა ვერ უარყოფს იმას, რომ ნომერ პირველ ტერორისტს პირადად იცნობდა. Პირადად ვიცნობდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კრიმინალი იყო და მე შევარდებული შეიწყალა. Შეიწყალეს ეგ ერთი პერიოდი და აი მაშინ იყო ჩემ კაბინეტში დავიბარი რომ ქონდა იმასთან ეს გასაუბრება. უკრაინაში მისი წასვლის შესახებ თუ იცით რამე? არაფერი, აბსოლუტურად არავითარი კონტაქტი არ მქონია. ყვილია ყველაფერი აბსოლუტურად. ის ვინც ლაპარაკობს, ეგ მე როგორც მახსოვს. ციხისთავის გადაცემის ფაქტზე ავიყვანეთ. ეგეთი ციხისთავი არა გონი. Ან თქვენ უარყოფთ იმას, რომ თქვენ დუის ბაკურაძეს? აი ყველაფერი ტყუილი. აბსოლუტურად ტყუილია, შვილო, ყველაფერი არის ტყუილი. Საქმის ფიგურანტები უარყოფენ, თუმცა ყოფილი პატიმარის მონაყოლიდან კიდევ უფრო მეტი დეტალი ირკვევა, რომელიც არამხოლოდ სანაიას მკვლელობის საქმეს ეხება. ციხისთავი ყვება, რომ ჟურნალისტის მკვლელობის დაგეგმას კიდევ ერთი სიცოცხლე შეეწირა. ციხისთავი ამბობს, რომ ფარულად მოისმინა მკვლელობის დაგეგმა. მისი თქმით, შეხვედრას შეესწრო ჭიჭიაშვილის ნათესავი ნაირა მარგოშვილიც. Ნაირა მარგოშვილი შევიდა ოთახში ბავშვისთვის სათამაშოს მოსაძებნად, რაც ციხისთავის თქმით მისთვის საბედის წერო აღმოჩნდა. ნაირა მარგოშვილი ჩვეულებრივ შევიდა რამოდენიმე წუთში, რომ ვერ იპოვა ალბათ ის სათამაშო ოთახში, მიესალმათ, გამარჯობათ, გაგიმარჯოთ. Ანუ ნაირა მარგოშვილი შეესრო ისეთ რაღაცას, რასაც არ უნდა შეესრო. რა თქმა უნდა. და მერე არ გაიგო იქიდან ლაპარაკი, უკვე დაინახა რომ ანუ რა მაინტერესებს იცით, ნაირა მარგოშვილი მოკლეს. Თამაზაშვილმა ეს რო უთხრა, ეს ბრძანება იყო? Რა თქმა უნდა. Რომ ეს ქალი უნდა მოეკლათ? Რატომ დაგეგმეს გიორგი სანაიას მკვლელობა? კოტე ციხისთავის თქმით, გეგმის მიხედვით, მკვლელობის მიზეზი უნდა გამხდარიყო ვიდეო კასეტა, რომელზეც იქნებოდა აღბეჭდილი პანკიში მომხდარი გარკვეული დანაშაული.
ეს გაზეთა ხელში ჩაუვარდებოდა გიორგი სანაიას და თითქოს სწორედ ამის გამო მოკლავდნენ. Თუმცა მაშინ პანკიში მიმდინარე ყველა მოვლენა ერთ დიდ პოლიტიკურ მიზანს ემსახურებოდა. Celii ეს ყველაფერი როგორც ეგან განვაცხადე. Ესე იგი, ემსახურებოდა პროვოცირებას, კონფლიქტის პროვოცირებას, კონფლიქტის გაღვივებას. Როგორც იქიდან გადმოდევნილ ჩეჩენ ბოევებს შორის, ისე ქისტებს შორის და ქართველებს შორის. Ესე იგი, ჩვენ ემსახურებით იქ კონფლიქტის გაღვივებას, მაღლიდან დაგეგმვის. Sanaias მკვლელობა ყოფილი პატიმრის აღიარებით ქვეყანაში და პანკიში სიტუაციის არევას და რუსების შემოსვლას ემსახურებოდა. ციხისთავი ამბობს, რომ ხურცილავა შემთხვევითი პირი არ ყოფილა. მისი მტკიცებით, სწორედ გრიცკო აწვდიდა ჭიჭიაშვილის ტერორისტულ დაჯგუფებას ინფორმაციას მათ მიერ გატაცებული ადამიანების გადაადგილების შესახებ, მათ შორის პიტერ შოუსა და პეტრე ცისკარიშვილზე. ეს დაჯგუფება იმ წლებში თითქმის ყველა გახმაურებულ დანაშაულში იყო გარეული. Ანუ ჭიჭიაშვილი და გრიგოლ ხურცილავა კარგად იცნობდნენ ერთმანეთს და თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან. რა თქმა უნდა. ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ, თქვენ ახსენეთ ასევე კობა ოთანაძე. აა, კი. ეს კაცი რა კავშირში იყო თქვენთან? ო, ეგეც ძალიან სერიოზული ფიგურა იყო. Ძალიან. Ახლა მოგეხსენებათ, ქალაქში გადაადგილება ძებნელი ადამიანისთვის ძნელია, მაგრამ როცა ახლა გვარდია ფორმიანი ყოფილი პოლიციელია ეგეც, პოლიციაში და სტრუქტურა კარგად იცის, კაი კონტაქტები აქვს, მშვენივრად გადავადგილდებოდით ხოლმე რა. Da, ის გეხმარებოდათ? Რა თქმა უნდა, გადაადგილებაც და ამ ყველაფრის წილში იყო, რისანაც ხოთ აკეთებდა ისაც. Რა თქმა უნდა. გიორგი სანაიას მკვლელობის და მასში შოთა ჭიჭიაშვილის როლის შესახებ პირველად კოტე ციხისთავმა 2018 წელს მოყვა, როდესაც პოსკრიპტუმს სატელეფონო ინტერვიუ მისცა. მაშინ გამოძიება დაიწყო და ვახო სანაია პროკურატურაში გამოკითხვაზეც იმყოფებოდა. თუმცა მას შემდეგ არაფერი გაკეთებულა. ამჯერად ციხისთავმა კიდევ უფრო მეტი დეტალი გაამხილა გიორგი სანაიასა და სხვა მასშტაბურ დანაშაულებზეც. Ara maximatle gitkhrat imedi imisa ro tundats ai am ganzkhadebebze mat raime reaktsia ekneba maksimum rats formalur khasiats atarebdes tukirame gaaketes man indenat mnishvelovani da gavleniani khalkhi da asakhela sadats am khelisuflebis ase vtkat interesebi zalyan magalia რომ ახლა ამ პროკურატურის პირობებში. თუმცა ჟურნალისტის ძმა ფიქრობს, რომ რეაგირება სკანდალურ ინტერვიუს არც ამჯერად მოყვება. კოტე ციხისთავი ჭიჭიაშვილის დაჯგუფების წევრი ერთი წლის განმავლობაში იყო. ის გიორგი სანაიას მკვლელობამდე დაიჭირეს. მას ვკითხეთ, ხომ არ გრძნობს საფრთხეს იმის გამო, რომ ხელს იმ ადამიანებს ადებს, რომლებიც დღესაც დიდი გავლენით სარგებლობენ? თქვენ თვითონ არგეშინი არ? რის? ანგარიშ სწორები? კარგით რა. კოტე ციხისთავს ვკითხეთ, რა რეაქცია შეიძლება მოყვეს მის სკანდალურ ინტერვიუს? მან ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ამაზე არც უფიქრია. კოტე ციხისთავის ინტერვიუს შემდეგ დიდი გამოხმაურება მოყვა მის ინტერვიუს და ჩვენ ჩავწერეთ გივი თარგამაძე, რომელიც წლების განმავლობაში იყო თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრი და დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა პანკისთან დაკავშირებულ თემებზე. მისთვის ეჭვსარ წარმოადგენს, რომ თამას თამაზაშვილი იმდროინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა მაღალჩინოსნებთან ერთად იყო ამ დაჯგუფების კურატორი. მეტიც, გივი თარგამაძე ამბობს, რომ მასზე განხორციელებულ თავდასხმასთან, როდესაც მისი მანქანას დაუდეს ბომბი და ის აფეთქდა, უშუალო შეხება ჰქონდა როგორც ოთანაძის ნათლულს, ასევე ჭიჭიაშვილის დაჯგუფების ერთ-ერთ წევრს. ამ ჯგუფის კურატორი იყო თამაზაშვილი, უშუალო როგორც კახეთის სამხარეო პოლიციის უფროსი. შესაბამისად შემდეგ იყო თქვა ზურაბჩხაიძე, კახა თარგამაძე პირველი მოადგილე და თვითონ კახა თარგამაძე. ანუ ეს ჯგუფი იყო მათ პირდაპირ დაქვემდებარებაში. იმ შემთხვევაში თქვა ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც უშუალოდ ამოდო ბომბი ავტომობილს, დარჩო ხეჩუაშვილი, ეს არის ოთანაძის ნათლული, ეს არის მისი გაზრდილი, ასე ვთქვა, და მისი ნებისმიერი დავალებით მათ შემსრულებელი ადამიანი, ეს ყველა მიცის. ხოლო მეორე ადამიანი, ავრამიშვილი, ეს არის სწორედ იგივე ჭიჭიაშვილის ბანდის წევრი, ციხისთავი მას ძალიან კარგად იცნობს, ბუნებრივია. და ჩემთვის ხო ეს არის მოწმობა იმისი, რომ ერთი მხრივ დავალება გაიცა თამაზაშვილისგან, როგორც ჭიჭიაშვილის ბანდის კურატორისგან, და მეორე მხრივ, ნუ თანაზე ცნობილია ხე.
Sujetul gajgher, dar o bankeși șeknilim, telie situația, im sahurevoda, ertadert mizans, rusetis, jaris, șemukuanas. Anu, ce ce iașulis, da, džgupeva, hoila persaketeb, da, imistui, sro bankeși, im denatare ulicu, situația, ro ruset, taestro, antiteroristului centris, șekmna, sakartvelos teritorijaze, americele bistui, da, amazrs, adasturebs, kivitargamazets.